Სახალხო დამცველი საჯელო ახსრულების სამინისტროს წინააღმდეგ გიორგი ტუღუში სისხლის სამართლის საქმის აღძვრა სითხოვს. ინფორმაცია, რომელიც კალმახერიძის უწყებამ პატიმრის ჯანმრთელობაზე გაავრცელა, მსჯავრდებულის პირად საიდუმლოებას წარმოადგენს, რომლის დაცვაც სამინისტროს კონსტიტუციით ევალება. დელია ენძის საქმეზე ექსპერტიზის წინასწარი დასკვნა უკვე არსებობს. Ილდანის სამკურნალო დაწესებულებაში პატიმარ დელიანიძეს არასათანადო დუღლიდნენ. ასეთია დამოუკიდებელი ექსპერტის წინასწარი დასვნა. ალექსანდრე რეჯაძემ სხეულის გარიგანი დათვალიერება წუხელ ჩაატარა და დაადგინა, რომ ცხედარ სცემის ან ძალადობის კვალი არ აღინიშნება. გვამის სხეულის გარიგანი დათვალიერებით ცალსახად შემილია დავადასტურო, რომ რაიმე ფიზიკური, მექანიკური ზემოქმედების კვალი ობიექტური ყოველ შემთხვევაში ჩემი გასინჯვის მომენტისთვის იგულისხმება 3 მაისი. მას გარეგულად არ აღენიშნებოდა ცემის კვალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დამოუკიდებელი ექსპერტი სხეულზე განვითარებული ნაწოლების ხარისხზეც ამახვილებს ყურადღებას. ნაწოლი იმ ხარისხით, რაც იყო კუდუსონის და ქუსლების მიდამოში, ვერ განვითარდება ერთ და ორ დღეში. ამის განვითარება სჭირდება, ანუ არანაკლებ 2-3 კვირა მაინც. პატიმრის ოჯახის წევრები 15 დღის განმავლობაში ცდილობდნენ ზურაბ დელიანიძის ნახვას და მისი ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციის მიღებას. დელიანიძის ბადრაგირება ბათუმის ციხიდან თბილისში ისე მოხდა, რომ ციხის ადმინისტრაციამ ოჯახს არც კი შეატყობინა. ახლობლებამ პატიმრის დაღუპვის შესახებ 1 მაისს შეიტყვეს, როდესაც სამკურნალო დაწესებულებაში დელიანიძის სანახავად მივიდნენ. რატომ არის ნაცემი და რატომ თავის დროზე არ მითხეს გარდაიცვალა? ან ავად არის, ან რამე. ხომ უნდა მწოდნო და მე ოჯახს. რომ ავათი ყასეთ კომარეობაში თუ იყო, იმიტომ მოვითხოვე ხელმეორედ ექსპერტიზას. რამდენიმე საათის წინ საშელ ახსრულების სამინისტროს შენობასთან სამოქალაქო სოლიდარობის აქცია გაიმართა. აქციის მონაწილეებმა მინისტრისგან იმ შეკითხვებზე მოითხოვეს პასუხები, რომელიც ზურაბ დელიანიძისა და ბოლო ერთი წლის განმავლობაში 153 გარდაცვლილი პატიმრის საქმეს უკავშირდება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია კი სავარაუდოდ ხვალციხეში დაღუპული პატიმრების საქმეებს საერთაშორისო ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს გადაუგზავნის.